ეს არის დემოკრატიის ინსტიტუტის 10 წლის იუბილე. Დღეს წარმოდგენილია ყველაფერი, როგორ დაფუძნდა ორგანიზაცია, რო გამოიცვალა უკვე მესამე ხელისუფლების პირობებში გვიწევს მუშაობა. Წარმოდგენილია ჩვენი ფინანსური ანგარიშები, შემოსავლები, ხარჯები, ყველა პროექტი, მათ შორის მიმართულებები, ეს იყო ადამიანის უფლების დაცვა, ბიუჯეტების მონიტორინგი, სახელმწიფო ორგანოების გამჭვირვალობა. ესე ვისე გავაგრძელებთ მუშაობას უფრო აქტიურად და უფრო პასუხისმგებლიანად, იმიტომ რომ დამეთანხმებით, რომ არასამთავრობო ორგანიზაციისთვის 10 წელი პატარა არ არის. 2004 წლიდან რაც ეს ორგანიზაცია შეიქმნა, ის გახდა ქართული პოლიტიკის და შეიძლება ითქვას რეგიონალური პოლიტიკის ალტერნატივა. ძალიან ხშირად იყო შემთხვევა, როდესაც დემოკრატიის ინსტიტუტი კარნახობდა პოლიტიკოსებს და ხელისუფლებას მიმართულებას, როგორ უნდა განვითარებულიყო, რა პრობლემები უნდა აღმოეფხვრათ და როგორ უნდა წასულიყო, რა მიმართულებით უნდა წასულიყო რეგიონი. და მე ვფიქრობ, რომ დემოკრატიის ინსტიტუტის გამოჩენამ შექმნა კონკურენცია სამოქალაქო საზოგადოებაშიც. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. 10 წელზე მეტია მუხჩაუხრელად ის დემოკრატიის ინსტიტუტი დემოკრატიის ასაშენებლად, თავისუფლების მოსატანად, სამართლიანობის დამკვიდრებისათვის, მარტო უფასო ადვოკატირების პროგრამები, რომლებსაც ამათ ჰქონდათ, ძალიან მნიშვნელოვანი იყო თუნდაც ისიც და ამ 10 წლის განმავლობაში ერთათა ვართ, ერთ საქმეს ვაკეთებ. ეხლა ჩვენ ხელისუფლებაში ვართ, მაგრამ იქამდე ოპოზიციაში ვიყავით და ერთად ვაკეთებდით. ეხლაც ვაგრძელებთ იმავე საქმეს ერთად.